შვილის გამზირის რეაბილიტაცია მიმდინარეობს აღნიშნულ მონაკვეთზე მიწისქვეშა კომუნიკაციები ფაქტიურად კლიანად შეცვლილია კონკრეტული ლოკაციები არის სადაც დაერთების სამუშაოები მიმდინარეობს ყველაზე დიდი მასშტაბის არის ფილარმონიის წინ არსებული მოედანი სადაც ხედავთ თუ რა ტიპის სამუშაოები მიმდინარეობს მიწისქვეშა გადასასვლელის შეფუთვა მიმდინარეობს მთლიანად რომ ჩვენი დროს პრობლემები არ შეექმნას გადასასვლელს და ვფიქრობთ რომ 19 სექტემბრისთვის გვინდა ქვედა ფენებში მოექცეს არსებული მონაკვეთი საგზაო ინფრასტრუქტურის ნაწილში რომ გადაადგილება თავისუფლად იყოს შესაძლებელი შემდეგი ეტაპი იქნება აი დღეს სადაც მოძრაობა შესაძლებელია მაგ მონაკვეთს ჩავკეტავთ მას შემდეგ რაც ქვედა ფენებში დავაგებთ გზებს და აღნიშნულ მონაკვეთზე სადაც დღეს გადაადგილება არის ავტომობილებისთვის შესაძლებელი იქ ჩავატარებთ სამუშაოებს და გრაფიკის მიხედვით მიმდინარეობს ყველა ტიპის სამუშაო საკმაოდ მასშტაბური პროექტი არის თავისი მიწისქვეშა კომუნიკაციების სრულებით და დარწმუნებული ვარ, როდესაც მთლიანად დავამთავრებთ სამუშაოებს თავისი გამწვანებით, განათებებით, ადაპტირებული იქნება მთლიანი გამზირი, ძალიან ლამაზი და ეფექტური გამოვა ყველაფერი. აიდიეფ-ის მონაცემებით, უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ, ანუ ამ 7 თვის განმავლობაში საქართველოს რუსეთის 700 მეტ მოქალაქეს მიენიჭა საქართველოს მოქალაქეობის სტატუსი, აქედა 500 მეტი ოფიციალური მონაცემებით იყო დაჩქარებული, ანუ გამარტივებული წესით. რისკები თუ არის პირველში შეფასებული და რას ნიშნავს, ანუ რატომ არის აუცილებლობა, რომ ამ ადამიანებს გამარტივებულად დაჩქარებული წესით მიენიჭოთ საქართველოს მოქალაქეობა? Მე არ ვიცი ხა თემას არ ვიცნობ დეტალურად, თუმცა როდესაც ხდება მოქალაქეობის მინიჭება, რა თქმა უნდა, თითოეული ადამიანი, ვინც იღებს მოქალაქეობას, რა თქმა უნდა, ყველა სამსახური გადის შესაბამის შემოწმებას და ამის შემდეგ ხდება დასტური და გადაწყვეტილების მიღება მოქალაქეობის მინიჭებას. მაჩვენებელი მაღალი ხომ არ არის საკმაოდ, ანუ 700 ადამიანი, 723 ადამიანი საკმაოდ მაღალი აქვს. Nu am văzut că scădea încrederea în acest adamian evit, da, albat politica șit, cum să zic, de vreo felul meu rep, mi-a se taromit genia, a se mițhori, a se mițhori, da, se მინდა ვიცხოვრო მომავალშიც, რომ პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი, ყველაზე მთავარი ჩემთვის, როგორც ამ ქვეყნის მოქალაქისთვის, ადამიანი, რომელიც დაიბადა და გაიზარდა საქართველოში, უპირველესი არის ჩვენი სამშობლო, ჩემი ქვეყანა და ჩემი ხალხი. ბატონო კახა, აგენტებად არიან შერაცხულები ის ადამიანები, რომლებიც წლების განმავლობაში ქართული ოცნების რიცხვებში ირიცხებოდნენ. მაგალითად, მარგველაშვილი, ალასანია, გიორგი გახარიაც აგენტად არის მოხსენებული. მაგალითად, თუ გიორგი გახარი არის შეერთებული შტატების აგენტი, 2020 წელს, როდესაც პირველ ნორმა წამოვიდა კიდევ და არაერთხელ აირჩიეთ პრემიერ-მინისტრად, მაშინ რატომ დასახელდა ის პრემიერ-მინისტრად და რას ნიშნავს ახლა ყოფილიხანა გუნდელებს უასახელებენ აგენტებად? ხო, არ ვიცი, მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, გამიჭირდება ამ დეტალებში შესვლა, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, შესაძლებელია ასეთი ადამიანები არსებობდნენ პოლიტიკაში. არამხოლოდ პოლიტიკაში, შეიძლება ქართულ ოცნებაშიც არაფერი არ არის დამოკიდებული. პრეზიდენტი რადგან ამერიკაზეა კითხვა, ჩვენ გუშინ ნახეთ მომსწრეთ პრემიერის განცხადება ამერიკასა და ბრიტანეთის არის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი და მნიშვნელოვანია მათთან კარგი ურთიერთობა. ამ განცხადებას ოპოზიციურ სპექტში აფასებენ, ესე ვთქვათ, პოზიტიურად შეიძლება ითქვას და ამბობენ, რომ მთავრობამ შეიცვალა რიტორიკა. მართლაც არის უარა დრო იმისა, რომ საქართველოს ხელისუფლებამ დასავლეთთან მიმართებით შეიცვალოს თავისი პოზიცია, რიტორიკა და ეს ურთიერთობა გადავიდა საქართველოს ხელისუფლებას არაფერი გაუკუჭებია და არაფერი დაუშავებია და არანაირი პრობლემა არ შეუქმნია იმ გზისთვის, რომელიც ჩვენ გვაქვს აღებული. ეს არის გზა, რომელიც გულისხმობს საქართველოს გაწევრიანებას იმ დიდ ოჯახში, რასაც ევროკავშირი ჰქვია. ჩვენ, რა თქმა უნდა, ვართ თანამდებრულები, მიუყვებით ყველა იმ განსახორციელებელ რეფორმას, გადასადმენ ნაბიჯებს, რომელიც აუცილებლად გასაკეთებელია ამ მნიშვნელოვან და რთულ გზაზე. ჩვენ არანაირი გადახრევა არ დაგვიგებია, თუმცა როდესაც ხდება არასწორი განცხადებების გაკეთება, არასწორი დამაზიანებელი და როგორც შეურაცხმყოფელი რეზოლუციების მიღება, რა თქმა უნდა, ჩვენი მხრიდან, რა თქმა უნდა, ამას ყოველთვის მოხდება რეაგირება. ვერ გამიგეთ რას ვამბობ.
იმ რეზოლუციაზე საუბრობ, რომელიც შეურაცხყოფელი იყო. შესაბამისად, ამას ყოველთვის მოყვება ჩვენი მხრიდან რეაგირება. საქართველო, საქართველოს ხელისუფლება მზად არის მეგობრობისთვის, მზად არის თუნდა სტრატეგიულ პარტნიორთან. Ურთიერთობის უფრო გავაღმაოთ ეს ურთიერთობები, მაგრამ რა თქმა უნდა ეს უნდა იყოს ორი მხრი. საქართველო არის დემოკრატიული ქვეყანა, ყველა ადამიანს აქვს თავისი მოსაზრების გამოხატვის შესაძლებლობა. რა თქმა უნდა, სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება არის ძალიან მნიშვნელოვანი, შესაბამისად ამ ადამიანებსაც, ვიზეც თქვენ საუბრობთ, აქვთ იმის საშუალება, შესაძლებლობა კანონის და კონსტიტუციის ფარგლებში იმოქმედონ და აფიქსირონ თავიანთი მოსაზრებები. ვიღაცა შეიძლება დაეთანხმოს, ვიღაცა შეიძლება არ დაეთანხმოს, შესაბამისად ეს ჩვეულებრივი პოლიტიკური პროცესია. მაგრამ საერთოდ არის ის, რომ მთელი ოპოზიცია შეერთებული შტატების აგენტებად არის გამოცხადებული. სასამართლო უნდა გადაწყვიტოს ვინ არის მართალი მასსა და მთავრობას შორის, რადგან არ შეიძლება ელჩები ასე წარადგინოს მთავრობა. Ar vici razgulismops, arsebuți canoni, arsebuți cesi, începuți argenit, dar nu știu ce așa. Tu la ime caruzi arsebuți, am spus dacă o știu. Ne armați informație, mi-o rom, gen de ceule, armate, mi-o din areu, dacă o gare drumul meu, mi-o dare și așa rom. Patru, dacă mașele, dacă mă angajeros, dacă mi-o știu, dacă de el, și dacă el mă este, dacă mi-o dare. სამიდროვის მოგოში ხარომ განისინა რამდენიმე საათში თავმოწდება საგარეო საქმეთა მინისტრს 7 ელჩი სტანდარტურად დაუდო ყოველგვარი განხების გარეშე და ამბობს რომ ამით დაიღო კანონი რაც არის წესი ოჯახში და შეიძლება როდესაც ფელს ოპოზიციას აცხადება შეერთებული შტატების აგენტებად არის თუ არის პუტინის რეჟიმის ასე ვთქვათ ანარეკლი, რასაც ოპოზიცია პირდაპირ ამბობს და შეერთებული შტატები, როდესაც არის ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორი, ხო? ოპოზიციის სტრატეგიულ პარტნიორად პარტნიორებთან აგენტურაში რომ ბადანაშაულებ, არის თუ არა ეს პირდაპირ დაპირისპირება ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორთან? ანუ რამდენად სწორია ქართული ოსების ეს რიტორიკა, რომელშიც თავად პრემიერ-მინისტრი ღარიბაშვილიც ჩართო აქტიურად? სწორი არის ის, რომ პირველ რიგში უნდა გაატაროს შენი ქვეყნის ინტერესები. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რაც ხეხა მთქვი, ადამიანი, რომელიც დაიბადა, გაიზარდა ამ ქვეყანაში, რა თქმა უნდა, როდესაც ხარ ჩართული პოლიტიკაში და ხარ პოლიტიკური მოღვაწე, პირველ რიგში უნდა ემსახურო შენს ქვეყანას, უნდა ემსახურო შენს სამშობლოს და შენს ხალხს. რას ნიშნავს სტრატეგიული პარტნიორი ქვეყანა თუ არსებობს, თუ ხარ იმ ქვეყნის აგენტი, ეს ნორმალურია, მისაღებია, ეს კატეგორიულად მიუღებელია ჩემთვის. მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე არ ვიცი რა, მაგიტო გეუბნებით, მაგიტო გითხარით საუბრის დასაწყისში, რომ არ ვიცი, არ მაქვს ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია. პირველ რიგში ყველას მინდა მოუწოდო, რომ ემსახუროთ ჩვენს ქვეყანას და ჩვენს ხალხს. ბატონო კაცო, საავადმყოფოში კიდევ ერთ განცხადებაზე მინდა თქვათ, მან თქვა, რომ განსაკუთრებით როცა ევროკავშირის 12 პუნქტის განსახლებად მართული გუნდან არავინ ბრიუსელში არ ჩასულა. რატომ არ ჩადიხარ ევროკავშირის დედაქალაქში და რომ არ მართავს საფუძვლებს ამ შენიშნების შემდეგ? ესე იგი, რაც შეეხება ჩასვლას, როდესაც ამის აუცილებლობა არის, როდესაც ამის საჭიროება არის, არის შესაბამისი სამუშაო ჯგუფები და ყველაფერს ვაკეთებ იმისთვის, რომ ყველა ის გადაწყვეტილება, რომელიც ასე ვთქვათ, დათმის რიგში იყო წარმოდგენილი, შესრულდეს, ჩვენ ამაზე პასუხისმგებლობა ავიღეთ და რა თქმა უნდა, ყველაფერი ეს იქნება შესრულებული. პროკურორის არჩევის წესთან დაკავშირებით უნდა გითხოთ, ყობახიძემ განაცხადა, რომ ეს საკითხი არის ჩაწერილი 12 პუნქტიან გეგმაში და მიუხედავად იმისა, რომ ეს ეწინააღმდეგება კანონს, მიდიან დათმობაზე. ამას როგორ შეიძლება და ამდა მნიშვნელოვანი იყო ეს. კი, მეც ვნახე ეს განცხადებაც, ეს გადაწყვეტილება და მიდგომა და დამოკიდებული, ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს იმაზე, თუ რამდენად მნიშვნელოვანია მართული გუნდისთვის იმ ყველა დათმის შესრულება, რომელიც იყო წარმოდგენილი იმისთვის, რომ ჩვენმა ქვეყანამ მიიღოს სტატუსი და შემდეგ, რა თქმა უნდა, ამ დრო დაჭირდება. არავის არ აქვს იმის ილუზია, რომ ხვალე ჩვენ ევროკავშირში მიგვიღებენ, ამ გარკვეული
წლები დაჭირდება გარკვეული გზაიქნება გასავლელი ჩვენ მზად ვართ ამისთვის გადაიდეს ყველა შესაბამისი ნაბიჯი იმისთვის რომ ჩვენი ქვეყანა დახვდეს ევროკავშირში კაპიტანო პირველ სუჩებით ხომ კონკრეტულად მაია მაღლაშვილის განცხადებაზე არის თუ არა ეს ჩვენს როგორი მაია მაღლაშვილს არ უთქვამს სიტყვებით რომ კაპიტალაძე მოიპარა 60 მილიონი მაგრამ რომ ოპოზიცია არსებობს ეს დოკუმენტაცია და მათ შორის დასახლა ის ადამიანი რომელიც ამტკიცებს ამ ყველაფერს. რაში, რატომ ამჯერად არის ძალიან ბევრ სიგინძურეს ვითვენ თქვენგან, ძალიან ბევრ ცილი სამებას, ტალახის სროლას, შეურაცხყოფას. შესაბამისად სასამართლოს გზით გადაწყდეს ყველაფერი. ის რაც იყო ნათქვამი აუცილებლად მოუწევს კონკრეტულ ჟურნალისტს წარმოადგინოს ამის მტკიცებულება. შესაბამისად ამასთან დაკავშირებით ვისაუბრა ჩემმა ადვოკატმამ, მე დეტალებში აღარ შევავ, არ მინდა ეს ყველაფერი შემდეგ ჩემ საწინააღმდეგოდ იყოს გამოყოფილი, რაც შეეხება თანხას, თუ ჩვენ მოგვეცემა იმის შესაძლებლობა, რომ მოვიგოთ ეს თანხა, რა თქმა უნდა ეს ყველაფერი მიმართული იქნება იმ ოჯახების და ადამიანების დასახმარებლად, ვისაც ეს ყველაზე მეტად კრიტიკულ მედია უნდა იყოს უფრო პასუხისმგებლიანები, არ უნდა იყოს დაკავებული სიბინძურით, არ უნდა იყოს დაკავებული ცილისამებით, შეურაცხყოფით, ტალახის როლით. კრიტიკული მედია, მე როგორც არ მომიდგენია, თქო უნდა დასვათ კრიტიკული კითხვები. გააქვთ სიუჟეტები, უნდა იყოს ეს სიმართლეზე დაფუძნებული და მტკიცებულებებზე დაფუძნებული და არა სიცრუეზე, არა ცილისამებაზე, რასაც თქვენ კადრულობთ და აკეთებთ ყოველდღიურ რეჟიმში. სიზურვილი სცენა და ასე შემდეგ. ბატონო, და ის რა ქვია, კადრასთან რაღაცა უფრო სწორად ჯდება კაცო. ქეთევან წამებულზე ჩვეულებრივად მიმდინარეობს სამუშაოები. ამ ეტაპზე მიმდინარეობს ქვედაფენებში გზის მოქცევა. ძალიან მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტია, აღნიშნული გამზირი. გარდა ამისა, იცით, რომ ავლაბრის მეტროს მიმდებარე ტერიტორიის მთლიანად მოწესრიგება ხდება, როგორც ასევე მეტროს ადგილის წინ არსებული მოედნის განახლება, იმიტომ რომ სატრანსპორტო პოლიტიკის თვალსაზრისით ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ჰაბია საზოგადოებრივი ტრანსპორტისთვის და ძალიან მალე, როდესაც პროექტი დასრულდება, ესეც იქნება ერთ-ერთი საუკეთესო. ბატონო, სტუდენტების დაფინანსების პროგრამაზე უნდა გკითხოთ ერთი წუთი რა. მე რომ დაიწყე განაცხადის მიღება და რომ გითხრა, რამდენი წელი უკვე ეს პროგრამა მიმდინარეობს და მიზანი რა არის? ძალიან წარმატებული პროგრამა არის. 4000-მდე ახალგაზრდამ მიიღო დაფინანსება სხვადასხვა მიმართულებით. ეს არის სოციალურად დაუცველი წარმატებული სტუდენტები და ამ პროგრამას დაემატა შიშუმო პირები, დაემატა ასევე მრავალშვილიანი ოჯახებიდან წამოსული სტუდენტები და ჩვენ გვინდა რომ მაქსიმალურად ხელი შეუწყოთ, დავეხმაროთ ამ ადამიანებს, იმიტომ რომ შემდეგ მათი განათლება, მათი წარმატება ისევ და ისევ მოვახმაროთ ჩვენს ქვეყანას, ჩვენი ქვეყნის წინსვლას და განვითარებას. მადლობა.